ორგანიზაცია საფარი 8 ივლისს თბილისში უცხო ქვეყნის მოქალაქე ქალის გაუპატიურების საქმეზე გამოძიების გადაცემას თბილისის საგამოძიებო სამმართველოსთვის ითხოვს. მათი თქმით, აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით პოლიციის გულგრილი და დისკრიმინაციული დამოკიდებულების გამო გარკვეული მტკიცებულებები განადგურდა. როგორც იურისტი ამბობს, საქმის გამოძიება საფარის ჩართვის შემდეგ დაიწყო და ქალს ექსპერტიზა ჩაუტარდა. ორგანიზაცია ითხოვს დაიკითხოს ყველა მოწმე ამოიღო მტკიცებულება და ჩატარდეს ყველა სხვა საგამოძიებო მოქმედება საქმის ეფექტიანად გამოძიებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს კი აცხადებენ, რომ გამოძიება უკვე დაიწყო 137 მუხლი და ამ ეტაპზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. პოლიციამ საერთოდ ვერ დაინახა დანაშაულის ნიშნები, არ შემოსაზღვრა შემთხვევის ადგილი, რის გამოც გადაითევა მთლიანად მთელი ტერიტორია და დაიკარგა ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულებები. არ არის ამოღებული ბოთლი და ჭიქა, საიდანაც ქალს დაუცხეს სასმელი, რომელშიც დიდი ალბათობით რაიმე ნარკოტიკული ნივთიერება იყო გარეული. არ შეატყობინეს კლინიკა, სადაც ქალი გადაიყვანეს, რომ შესაძლებელია დანაშაულის ფაქტს ქონოდა ადგილი, რომ აიღოთ ბიოლოგიური ნიმუში. რა თქმა უნდა, მოვითხოვეთ, რომ ყველა იმ პოლიციელის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დადგეს, რომელიც ამ საქმეში იყო ჩართული.